1001 ღამე. ალო. საღამოშიდობისა ბატონო იავანო ბოდიში. ასეთ დროს რომ გირეკავთ. რაღაც მინდა და მეთხოვა. დედაჩემის შეუძლოდ გახდა. შეგიძლიათ მასთან მიხვიდეთ. კარგი, დიდი მადლობა. თქვენ ზარს დაველოდოთ. რატომ დაჭიქი? რა ვქნა? ექიმი ხომ გამოგზავნე. ექიმის გაგზავნით ყველაფერი მოგვარდა? შენ არ უნდა წახვიდე? რატომ უნდა წავიდე შეხვედრაზე? დედაჩემი კი არა, ნამდვილი მტერია. რა დედაჩემა გამიგეთა, მტერს არ გაუკეთებია ჩემთვის. შეიძლება ახლა სიტყვება და ავად არ არის. ონორ. სერიოზულად რომ არ იყოს საქმე ფირდევსი დაგირეკავდა? ალბათ ახლა სინანულს ხსნობს. გონია დედაჩემს არ ვიცნობ? ონორი შენი დედა, უნდა წავიდეთ. გონია რომ ზიან სპეციალურად და შეგნებულად მოგაყენებდა. გთხოვ საყვარელო, ჩემი ხათრით. წამოდე. ადაკი. წავიდეთ. დავამართვი? გმადლობ. მიდი ცოტა გაიღიმე. მე ლეგზევნარიულობ, არ შემიძლია. ისინი ზრდასრული ადამიანები არიან ბენო. ასია, მაგრამ მელეკი ძალიან განიცდის. თავიდანვე ვამბობდი ბურაკის ნდობა არ შეიძლება, თავქარიანი ამეთქე. რა ადვილია? უბრალოდ თქმა და გვერდზე გადგომა მშვენიერია. რისი თქმა გინდა ბენო? შენ ამბობ, მე გეუბნებოდი და ახლა რაც გინდათ ისქენითო. ჩემი და ცოდო არ არის? შენ ციცი რომ ეს არ მithქვამს. რაც შემიძლია ყველაფერი გავაკეთე. მე ვარ პასუხისმგებელი. შენ არ მეუბნებოდი მამა შენი და შენი და იპოვე და უპატრონეო. ახლა დამნაშავე მე გამოვედი? მე ჩემთვის პრობლემაზე გელაპარაკები. გიხსნი რომ გული მტკივა. შენ იმის მაგივრად რომ გვერდში დამედგე, მადანაშაულებ. ოჩაქერემ. გმადლობ ასეთი გამგები რომ ხარ. ბენო. სად არის სიცხეული? აუ სად არის ზემოთაა? შენ თვითონ სად იყავი ამდენი ხანი? განის სახლიდან გაუგდია დედა. ასე როგორ შეიძლება? საკმარისია ბოლოს და ბოლოს. აჰუმ კარი გაიხურა და წავიდა. რას ნიშნავს წავიდა? ასე დროსაც წავიდა. თუ სახლში შენი ოჯახის გვერდით არ იქნები, შენი ცოლის ადგილს სამყოფელიც არ გეწოდინება. ღმერთმა დასწრელოს. ჭკუას მოუხმე ალიქემან. შენი გაფუჭებული საქმის მოგვარება მოგწესრდა, სისულელეებს აკეთებ და მერე ჩვენ გვექნება პრობლემა. კაცად იქეცი, კაცად. მამა შენის გული ამდენს ვეღარ გაუძლებს. გეწიე? დედა. იმ სახლში პატიმარებით ვცხოვრობ, მომბეზრდა. მაგრამ სახლიდან თავისუფლად გამოსვლა მაინც მოახერხე. ეს კარგია. გმარმა არაფერი გითხრა. სახლში არ არის. ვინ იცის სად არის? ეს როგორი გათხოვებაა, როგორი ცოლქმრობა. ოჯახში ასეთი რამეები ხდება ხოლმე. ასე როგორ შეიძლება? რა აღარ იყონა და ჩემი მოტყუება მოახერხა. ახლა ზედ აღარ მეყურებს. ახლა განსხვავებული სასმელი გავაკეთე, გასინჯე? გონი ბევრი დავლია. დალია კარგ ხასიათზე დადგები. სვანეზე თისხილი იყიდა? მოცევაში იქნება. მომისმენე თუ ხედავ რომ შენს ქორწინებას მომავალი არ აქვს, სადარიგი უნდა დაიჭირო. ფულს ხომ აკროვებ? გქონდეს ყოველი შემთხვევისთვის. შენ მათ არ იცნობ, ესეთი ძუნწები არიან. ყოველ ქურუშს ითვლიან. რა გემრიელი ყოფილა. პირს დავიფან ცოტა დამცხე. მინდი ძვირფასო სააბაზანო აქვეა. თავი მომაგეზრა. ცოტა ხანს გაუძელი ლამაზო. ყველა ცდილობ. ეს ქორწინება დიდხანს არ გასტანს. დამინჯერე, ევლია უღლუებისგან. ჩვენც ვერაფერს მივიღებთ. ევლია უღლუები არ გამოგვადგებია, მაგრამ ეს გოგო კი. როგორ? ყველანაირად. აჰუ კარგი შანსია, ნუ გეშინია, ახალგაზრდა, ტანადი. ვერ ვიჯერებ. გეგმებს რა სწრაფად თვლი.
ერთი გეგმა საკმარისი არაა. გოგო, გეგმა ყოველთვის საჭიროა. გაგვიმარჯოს. ძმა მოუწია, დამამშვიდებელი მივეცი. ამაღამ შვიდად იქნება, მაგრამ ხვალ საავადმყოფოში კონტროლზე უნდა მოვიდეს. თავს ვერ წერდა ბატონო ეკიმო, ალბათ ნემის ბრალი იყო. ნუ ნერვიულობთ, მაგრამ ამაღამ დააგორდით. თუ ისევ ცუდად გახდება, ამ საღამოს ხომ არ დავაწვინოთ საავადმყოფოში. ამ ეტაპზე საავადმყოფოში დაწვენაც არ საჭიროებს. გზაში იტყუებათ, ნუ გადავლით. დაიცვენოს დამშვიდდეს ხვალდილით ისევ შემოვივლი. გასაგებია. პრომტებობას გისურვებთ. კარგი, მადლობთ. ონორი მოვიდა. გარეთ ეკიმზე ლაპარაკება. მოპატიე ჩახრაზე. ბევრი ცუდი რამ გითხარით. ახლა ამაზე ნუ იფიქრებთ. დაისვენეთ. ეკიმმა თქვა, რომ სანერვიულო არაფერია. უბრალოდ მაღალი წნევა გქონდა. ონორ, მოდის გიხდი. ყველაფერი გავაფუჭეთ. შევრწყვით. შენ შეგარწყვინე და საკუთარი თავით. თვალებში ვერ გიყურებ. მე ხომ შენი შვილი ვარ. შენ კი დედა ჩემი ხარ. რაც უნდა გააკეთო მაინც, ჩემი დედა ხარ. არ მინდოდა ასე მომხდარიყო. მოვთხოვთ. გულახდილად ვლაპარაკობდით. იმ უსინდისო ქალმა კი რა დაწერა. კარგი. აღარ ინერვიულო. მე აქ ვარ. მადლობთ. ემრიელად მეირთვით. ეს დროებითია, მალეკ დამიჯერე. მორაკი მიხვდება, რომ არასწორად იქცევა. არა მგონია ქალბატონო სევა. ბურაკმა პირდაპირ მითხრა, რომ არ ვუყვარვარ. უпростоრად არასოდეს არ უთქვამს, რომ მიყვარხარო. მელეკ, მალენებდები. უნდა იბრძოლო სხვაგვარად სიყვარულმა როგორ უნდა გაიმართოს. ძალიან მიჭირს ქალბატონო სევა. ბურაკს ვერ ვეტყვი იმ გოგოს თავი დაანებე და ურთიერთობა განვაახლოთ, მეთქი ამას ვერ გავაკეთებ. ბურაკი გიყვარს? თორმა მყარებია. თან ძალიან. მაშინ გზიდან არ გადაუხვიო. ბურაკისთვის ეს დროებითი გადაცებაა, დამიჯერე. ალბათ განსხვავებული გოგოა და ამიტომ დაინტერესდა. ან იქნებ იმ გოგომ დაახვია თავბრო. მეც ესე მგონია, თორემ ბურაკი მისნაირ გოგოს ზედაც არ შეხედავდა. თავარია შენ ბრძოლაზე უარი არ თქვა. მე ჩემ გვერდით ვარ. ეს არ დაგავიწყდეს მელეკ. ბურაკის და იმ გოგოს ურთიერთობის მომხრე არ ვარ. არასოდეს. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. მოდი დაჭექი, საუზმე მზადაა. კარგი იქნებოდა ღამე აქ არ დარჩენილიყავი, ახლა მათ პრეტენზიებს ვერ გავუძლებ. სად უნდა წასულიყავი? იმდენი დალიე. როგორ გავითიში არ მახსოვს. ბევრი ვისკი დალიე. თურმე დალევა კარგად შეგძლებია, ხო? რას ამბობ ძმა? მესამე თუ მეოთხედ დავლიე. მოდი ჩაი უნდა დავადგა. უნდა წავიდე. გმადლობ. ახლა ისინი ჩხუბს დამიწყებენ. უთხარი მეგობართან დავრჩითქო. მოდი ისაუზმე და მერე წადი. მოდი.
ბეიოღლუზე წავიდეთ, ძალიან დამაგვიანდა. ცენტრალურ მოედანზე უნდა მივიდე, მოკლე გზით წადით. გზა ხომ იცით? თუ არ იცით, გეტყვით. თუ მეტყვით, კარგი იქნება. ბურაკ? მე აქაურობას კარგად არ ვიცნობ, ამერიკაში ვცხოვრობდი. აქაურობა ძალიან შეცვლილა. რას აკეთებ? დილიდან შენ გელოდები. სამსახურში მართლა დაგაგვიანდა. ვერა და ვერ გამოხვედი. იმდენი ხალხი მოვიდა, მაგრამ ყველას ვეუბნებოდი კლიენტი მყავს არ მცალია მეთქი. რა ძნელი ყოფილა ტაქსისტობა. როგორც ჩანს გაგიშდი. რას აკეთებ? ბურაკ, სერიოზულად გეუბნები. მე სერიოზულად გელაპარაკები, ტაქსისტად მუშაობ. ნუსულელობ, რას მსახიობობ? რა შუაში მსახიობობა? ტაქსის ოფისში ვიყავი, მითხრეს რომ ძღოლს ეძებდნენ, მეც დავთანხმდი. მინდა რომ ლუკმაპურის პული გამოვიმუშაო. ძალიან დიდ სისულელეებს აკეთებ. რა შეგჭირდება ტაქსისტად მუშაობა? შენ კიდევ არაფერი არ მოგწონს. შენ გამო ყველაფერს გავაკეთებ შეზე. სად მიდიხარ? ჩასახვევს გაცდი. სანაპიროზე უნდა ჩავიდეთ. ნუსულელობ, მან ჩაუხვია, იცოდე მანქანიდან გადავალ. სანაპიროზე ჩავდივართ, უნდა ვილაპარაკოთ. რამდენჯერ უნდა გითხრა ბურაკ, სალაპარაკო აღარაფერი გვაქვს. გვაქვს, თანაც ძალიან ბევრი. ღმერთო ჩემო. წინ იყურე, ვინმეს დაეჯახები. რა ვქნა, თვალს ვერ გაშორებ. ეს ფაბრიკაში უნდა წავიდე, მამა. ჯერ შენი ცოლი იპოვე. საქმე არსად გაგექცევა. ასე არაფერი გამოვა, ქალბატონო ნადიდე. ფიუსუნი ასე თავხედურად რა დროს მოქცეულა? ბატონო ბურხან, საკმარისია ფიუსუნი ახლა გახდა ასეთი ძვირფასი. რა თქმა უნდა, ნახე რა დღეში ვარ. ოჯახი ოჯახს აღარ გავს. ამის მინე. რამე მოიმოქმედე და განი შემოირიგე. ის ბიჭი სახლში უნდა მოიყვანო. კარგი, მამა. წარმატებულ დღეს გისურვებთ. გეუბნებოდი ეს ახო ფიუსუნს მოგვანატრებს მეთქი. როგორი ურჩხული ქალია, განიც კი გააგდო სახლიდან. ბატონი ბურხანი გაგიჟდება. ახო სახლში რომ დაბრუნდება, საშინელი ამბავი დატრიალდება. ნეტავსა წავიდა. რა ვიცი. ნიმეთ. მიდით ბურჯუს და ბუკეთის ოთახი დაალაგეთ. აქაურობას მე მივხედავ. კარგი ქალბატონო ნადიდე. დაჯექი. დილა მშვიდობისა. რას ვიყურებთ? მოგესალმეთ. შვილო ასე როდემდე უნდა გაგრძელდეს. ქმარს როგორც შეეფერება, ისე უნდა მოიქცე. შენი ცოლი შუაღამისას გავიდა სახლიდან. საერთოდ არ გაინტერესებს, სად არის? სადაც უნდა იქცავიდეს დედა, არ მაინტერესებს. ალიქემო, ჩათვალე რომ ეს არ გამიგია. ფიუსუნზე დაქორწინება აზრედაც არ გაივლო. ეგ საქმე არ გამოვა. რატომ დედა? სად იყავი ახო? რას ნიშნავს შენი საქციელი? რა მოხდა? მეგობართან ვიყავი. საუბარი გაგვიგრძელდა და იქ დავრჩი. აჰუ, უკვე ზღვარს გადადიხარ. შენ თავს მიხედა. გათხოვილი ქალი, როგორც მოგესურვება, ისე ვერ მოიქცევი. გათხოვილი ვარ? მაშინ სად არის ჩემი ქმარი, სად? სად არის? მას როგორც მოუნდება, ისე შეუძლია ისე ირნოს, მე კი სახლში უნდა ვიჯდე. ჩემთან პრეტენზიების გამოთქმას ჯობია მას უთხრეთ, ქმრობა გამიწიოს. ხელს არ მაკარებს. აჰუ. ღმერთო, ეს რა საქციელია? ასე როგორ შეიძლება? რადგან არ გინდოდით? რადგან პირში მეუბნებოდით, რომ ამ ოჯახში არასასურველი რძალი ვარ, მაშინ ჩემი ატანა მოგიწევთ. თუ გინდა რომ ოჯახი შეინარჩუნო, შენ საქციელს დაუკვირდი. რა ხდება? განქორწინებით მემუქრები დედა? ეს მუქარა არ არის. დაგეყრები აჰუ. ეს არ მოხდება. ამასაც ვნახავთ. ეს საქმე აქამდე შენ მიიყვანე ახო. მე ვერ დაგეხმარები.
კარგი მითხარი, რის სიტყვაც გინდა სამსახურში მაგვიანდება. ბურაკ, გთხოვ, ყველაფერს ნუართულებ, ისედაც გამიჭირდება შენი დავიწყება. სეზენ, ყველა ჩვენ წინააღმდეგ არის. ამას ვერ ხედავ? სეზენ, ამდენ ადამიანს რატომ უნდა ვაწყენინოთ? ყველაფერი დავასრულოთ. სეზენ იქნებ მომისმინო. ერთმანეთი უნდა დავივიწყოთ, მორჩა. გაჩუმდი და მომისმინე. ცოლად გამომყვები. რა? თუ არის თქმის უფლებას არ მოგცემ. ჩახრაზადი საერთაშორისო არქიტექტურულ კონკურსში იღებს მონაწილეობას. გახსოვს Sky Tower-ის და ჰალითმუნოს ასოციაციის პრიზიც მიიღო. არ გამიკვირდება ეს პრიზიც რომ აიღოს. რა პროექტია? სლოვენიის ზამთრის ოლიმპიადისთვის კეთილმოწყობილი ცენტრის აშენება უნდათ. სლოვენია ხომ ერთ-ერთი მონაწილეა დიდი კომპლექსის ასაშენებლად კონკურსი გამოაცხადეს შახრაზადი მონაწილეობას იღებს. უკვე დაიწყო მუშაობა. სადაცაა დაასრულებს. ერთი-ორი დეტალი დარჩა, მაგრამ ეს ამბავი ჩვენ შორის დარჩეს, არავინ არ იცის. ჩემი მეგობარი ისევ დიდ საქმეს გააკეთებს. თუ შეგიძლია აზიური კოშკების პროექტის ბოლო ვარიანტს გადახედე. რა თქმა უნდა. გმადლობ. ალო? დავმიხრებან ლანჩი აქ უნდა მიირთვა თუ გადიხარ? არა, გავდივარ. საჭმელი უნდა შევუკვეთო, შენთვისაც ვუთხრა? გმადლობ, ჯერ არ მშია. კარგი. განი შენ გინდა რამე? არაფერი არ მინდა. გამარჯობა. გამარჯობა მიხრებან. გამარჯობა. როგორ ხარ? გმადლობ, კარგად. შეიძლება დავილაპარაკოთ. არ მცალია. უნდა დავილაპარაკოთ. არ შეგიძლია რამდენიმე წუთი დამითო. ახლა ამის დრო არ არის. აბა როდის იქნება? ტელეფონზე არ მასუხობ. შენთან მოვედი და ერთ სიტყვასაც არ მეუბნები. ალდონ გთხოვ. მე თვითონ დაგირეკავ. შენ რა თავიდან მიშარებ? ხელი გამიშვი. მომისმინე, ნუ მეთამაშები მიხრიბან. ბავში ხომ არ გონი ვარ? ალდონ, რა საკეთებ? გამიშვი. ხელი გაუშვი. გავიდამანებ ეხმაწვილო, გაიწიე. წამოდი გავიდეთ, გარეთ ვილაპარაკოთ. გამიშვი. გითხრა ხელი გამიშვიო. შენ კიდევ აქ ხარ? ხელი გამიშვი. უნდა დავილაპარაკოთ, თავს არ დაგანებებ. ხომ გითხრა თავი დამანებეო. გითხრა წადიო. ვერ გაიგონე? გითხრა წადიო. თავი დამანებეო. რა ვერ გაიგე? რა ხდება? განი გაუშვი, თავი დაანებე. ნამდვილი მანიაკია, მიხრიბანის ზალით საყვანა უნდოდა. გალბატონო შახრაზად, ბოდიშს გიხდით, ყველაფერს აგიხსნით. ახლა წადით აქედან. მეორედ მიხრიბანთან აღარ მოხვიდეთ. უგაზრავად, მაგრამ მე შენ შესახებ ყველაფერი ვიცით. გავიგეთ წარსულში რა საქმეები გაქვს გაკეთებული. როგორ ჩანს გაუგებრობაა? არავითარი გაუგებრობა არ არის, ახლა წადი აქედან. ნუ გვაიძულებ, პოლიცია გამოვიძახოთ. შენთვის უარესი იქნება. სამწუხაროა. ძალიან სამწუხარო. ძირფასა, შახრაზად, დამშვიდდი. ეს როგორია? ძალიან ლამაზია. მოგიხდება. მართლა მოგეწონა? ეს შენთვის მომეწონა. მომეწონა, მაგრამ ძალიან ძვირია. ჩემს საკრედიტო ბარათზე ფული აღარ არის. ამაზე არ ვფიქრობ. გასაყოფი არაფერი გვაქვს. მე მაქვს ბარათი. არა, შენთვის იყიდე. ამდენი ტანსაცმელი რადგან მთელ მაღაზიას ხომ არ გავიტან. მართალი ხარ. ამას შენთვის ვყიდულობ. კარგი. ძირფასო, ესეც დანარჩენებთან ერთად გაატარე. გმადლობ. მაშინ ყავაზე მე დაგპატიჟებ. რას ამბობ, არ არის საჭირო. ყველაფერი ერთად 1275 ლირა გამოვიდა. ბევრი გამოსულა. არა, რას ამბობ, ჯერ სათხარ. კიდევ ბევრი უნდა ვიყიდოთ. განვადება ხომ არ გნებავთ? არა. ამ თანხის განვადება რა საჭიროა? როგორც გენებოთ გთხოვთ? კოდი შეიყვანეთ?
განმედება კარგია, მაგრამ ბევრი პროცედურა სჭირდება. ხარას გეკითხებიან ხარას. ადამიანს ყიდვას გადააფიქრებინებენ. მართალი ხარ. უკაცრავად, ბარათით გადახდა არ დასტურდება. რას ნიშნავს არ დასტურდება? კიდევ ერთხელ შეიყვანეთ. გოდი სწორად შეიყვანეთ? დიახ. გთხოვთ კიდევ ერთხელ შეიყვანოთ? თუ ხარ, უარყოფაა. რას ამბობთ, ეს ბურხან ევლია უღლუს ბარათია. მე მისი რძალი ვარ. ეს არაფერს ნიშნავს, კალბატონო. მგონი რაღაცას არასწორად აკეთებთ. რას უნდა ვაკეთებდე არასწორად? აშკარაა, რომ თქვენს ბარათს რაღაც პრობლემა აქვს. აბა რა ვქნათ? შეგიძლიათ ამ ნომერზე ბანკში დარეკოთ. ბოდიშს გიხდი შაჰრაზად. მე რატომ მიხდი ბოდიშს? პრობლემები შეგიქმნით. არ ინერვიულო. ის კაცი ამას არ იმსახურებს. ამას მართლა არ ველოდი. როგორ არ წვენია. როგორ შევწდი რომ ვენდობოდი. გამოდის რომ ადამიანებში საერთოდ ვერ ვერკვევი. საკუთარ თავზე სამართლოდ ნუიქცევი. ყველა ადამიანი ერთნაირი ხომ არ არის. ზოგიერთები თავიანთ ნამდვილ სახეს გვიან ავლენენ ხოლმე. ჩემი აზრით კარგია რომ ყველაფერი დროულად გაიგე. ცუდი არაფერი გაგიკეთებია. ამდენი ტანჯვის შემდეგ შენ ცხოვრებაში მამაკაცი გამოჩნდა, მაგრამ აღმოჩნდა რომ შენი ღირსი არ არის. ამაში შენ არ ხარ დამნაშავე. გთხოვ დაივიწყე. რამე შეჭამი საჭმელ საერთოდ არ მიყარები ხარ. რა გინდა? ნებას მომცემ? არა, ნუ შეწუხდები. განი გთხოვ, ნება მომეცი მოგწმინდო. არ მინდა, არ შემეხო. რატომ არ გესმის? განი გთხოვ, ასე ნუ იქცევი. შენგან არაფერი არ მინდა. მართალი ხარ განი. თავის მართლების შესაძლებლობაც არ მაქვს, მაგრამ დამიჯერე, ცუდი განზრახვა არ მქონია. კარგი რა. გეფიცები. მიცი რომ სულელური საქციელი იყო, მაგრამ მინდოდა იუსუფს ეეჭვიანა. შენი წყენინება არ მინდოდა. კი, მაგრამ შენმა გეგმებმა არ გაამართლა. იუსუფმა არ იეჭვიანა. მე კი შემძულდი. დამიჯერე განი, შენი წყენინება არ მინდოდა. კი, მაგრამ ჩემს მიმართ სითბოს და ინტერესს რომ იჩენდი, არ იფიქრე რომ მეც რამე გრძნობა გამიჩნდებოდა. ამაზე ერთხელაც არ გიფიქრეა? არ მიფიქრია, მაგრამ მე მივხვდი ამას. დავინახე. უკვე გვიანია. განი გთხოვ, ახლა ერთადერთი რაც მინდა შენთან შერიგებაა, მაგრამ ამას ვერ გთხოვ, ამის უფლება არ მაქვს. არ გეუბნები რომ მაპატიო, მაგრამ ნება მომეცი, მცირედით მაინც დაგეხმარო. ძალიან გთხოვ, განი. მე მათ ვუჩვენებს ერს. ბარათი როგორ დამიბლოკეს? დაწყნარდი. ვერ დავწყნარდები, რას ნიშნავს ეს? მონა ვარ? მხოლოდ ამის მიღება შემეძლო მათგან და ფულიც აღარ უნდა მქონდეს. იქნებ შეცდომა აბურხანევლია უღლუსთვის ერთი საკრედიტო ბარათი არაფერია. შეცდომა არ არის. იცი ეს რატომ გააკეთეს? რატომ? ბარათით ოქრო ვიყიდე. ოქრო? ხო, აბა რა მექნა? ქორწილის დღესვე მივხვდი, რომ ალი ქემალის იმედი არ უნდა მქონოდა. ალი ქემალმა საკრედიტო ბარათი მომცა, წავედი და ოქრო ვიყიდე. კარგად მოქცეულ ხარ. მათგან ყველაფერი ამოსალოდნელი. ყველაზე შეიძლება სახლიდან გამოგდონ. ღმერთმა დაგიფაროს. ნუ ამბობ ამას. ცოტა შენც მოითმინე. რა მოვითმინო? ვეღარ მოვითმენ, ამ ხელა მაღაზიაში შევწყვი. არა უშევს. ისევ ნაწყენები ვართ ერთმანეთზე. რატომ უნდა ვიყოთ ნაწყენები, ქალბატონო ნადიდე, ამით რას მივიღებთ? შენთან მაღაზიაში მოვედი და ყავა არ შემომთავაზე. ყავას უცხო ადამიანებსაც დავასო, გარგრწვენია. მართალი ხარ. როგორც ყოველთვის მართალი ხარ. შვილო, ორი ყავა მოგვიდანე, საშუალოდ ტკბილი. კარგი ბატონო ბურჰან. არ გშიოდა? ველოდებოდი, როდის მკითხავდი. მკითხე? გშია? არ მშია, მადლობა. კარგი. შენ ჭამე? ჭამე.
ჭამე, მაგრამ ვერ გავიგებ. მე ვჭამე საჭმელი თუ საჭმელმა შემჭამა. მაშინ ამ საღამოს გემრიელად ვივახშმოთ. იმედია ყველაფერი კარგად იქნება. ღმერთ მაქნას. დავარია ჯანმრთელები ვიყოთ. დანარჩენს ეშველება. ო, მაგრამ წლები გადის. ასეთი სიბერე უნდა გქონოდა. ამას ნო ამბობ ბატონო ბურხან. ღმერთმა არ გიწყინოს ხომ ხედავთ ჯანმრთელად ვართ. ურთიერთობაც გამოგვისწორდა. მართალი ხარ ქალბატონო ნადიდე. დღესაც ერთმანეთის დანახვაზე თვალები გვიფრწყინავს. ამაზე მეტი ბედნიერება რა უნდა იყოს? ნუ აზვიადებ ბატონო ბურხან. ყველაზე მეტად იმის მეშინია, რომ სიმშვიდეს ვერ მოვიპოვებ და შენთან ერთად ცხოვრებით ვერ დავტკბები. ამ ქვეყნიდან ამის გარეშეც წასვლა არ მინდა. ღმერთმა დაგიფაროს. აჰუ. ოჩახ მამა. ის არ გეყოთ სახლში რომ მომცირებთ, ახლა გარეთაც უნდა მომჭრათ თავი. სახლში მოსამსახურეები, გარეთ მაღაზიის გამყიდველები და მოვარეები დამცინიან. რა მოხდა? როგორ ელაპარაკები მამას? კარგად იცის ასე რატომ ველაპარაკები? მომისმინე, ზრდილობიანად მოიქეცი. ზრდილობიანად ჩემი გვარი ევლია ოღლუა. თქვენ გინდათ თუ არა, მე მაინც ევლია ოღლუ ვარ. ჩემი ბარათის დაბლოკვით ვერ გამოჩერებთ. მე თქვენი რძალი ვარ, მონა კი არა. ღმერთო გთხოვ მოთმინება მომეცი. აჰუ, გაჩერდი. მამა ფულის ტომარას თავს თუ მოხსნის გავჩუმდები. საგვარი ახმას მოიღებ. მე რასაც მართმევთ ის ფული რა შეგჭირდებათ? საფლავში უნდა ჩაიტანოთ. შეუზრდელო. ხსვენოდეს, უსირცხვილო. დიახ, მე ვარ, გისმენთ? სერიოზულად? რამე შეცდომა ხომ არ არის? დარწმუნებული ხართ? კარგი, დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ნახვამდის. რა მოხდა შაჰრაზად? კარგი ამბავია? დიახ, ძალიან კარგი ამბავია. წამოდი. ბატონო უღურმა იცის რომ მთელი გადაცემა ისე წარიმართება როგორც ჩვენ მოვისურვებთ, ხომ ასეა? დიახ, ბატონო ანურ, იცის? არ მინდა მერე უეცრად სიურპრიზები მოხდეს. თქვენ არ ინერვიულოთ, ყველაფერი ჩვენი კონტროლის ქვეშ იქნება. ამდენი გადაცემებიდან მაინც და მაინც ბატონი უღურის გადაცემა რომ შეარჩიეთ, ამის გამო ძალიან მადლობელია. არ არსებობს იმის შანსი, რომ რამე ისეთი შეკითხვა დაგისვან, რაც თქვენ არ გაწყობთ. რომელ საათზე მოვლენ? მეც მათთან ერთად მოვალ და ახლოვებით 8 საათისთვის თქვენთან ვიქნებით. კარგია, მადლობა. არაფერს. დროებით. დროებით. როგორ ხარ, მამა? კარგად. სად ვიყავი? ფუნდესთან ვიყავი, ავად არის. ახლა როგორ არის? კარგად. უკვე ძალაც მოემატა. კარგია. შენ ხომ არ იტირა, მამა? არა. ეს რატომ მიფიქრე? თვალები გაწითლებული გაქვს. არ ვიცი. არ შემიმჩნევია ალბათ. ალერგიის ბრალია. იმედი ალერგიის ბრალია. მოდი ჩამოჯექი. სანამ სამსახურში წავალ, მანამდე უნდა გამოვიცვალო. იმ გადარეულ დიძს ბინა გაუცვლია. მართლა? არ გინახავს? არა, ალბათ სამსახურში რომ ვიყავი, მაშინ გადავიდა. იმ ბიჭს ხომ არ ელაპარაკები ხოლმე? არა, მამა. სეზენ. მამა, გთხოვ, არც კი ვიცოდი. არ ვიცოდი რომ გადავიდა, ესე ჩემგან გავიგე. კარგი, შვილო. რადგან ასე ამბობ?
როგორია? ეს ვერანგი მომიხდა? არა ჩვეულებრივია. ნუ აზვიათი. უბრალოდ გეკითხები, კარგად მაქვს თუ არა? კარგად გაქვს მეთქი გეუბნები, არა ჩვეულებრივია. დედამ, შენ რატომ არ ჩაიცვი? რატომ უნდა ჩამეცო ჩვენთან ვინმე უნდა მოვიდეს? ტელევიზიიდან უნდა მოვიდნენ. ყველანი კარგად უნდა გამოვიყურებოდეთ. გასაგები, ესე იგი დეი და გულჯანი ლილიპუტს თმას, ამიტომ ვარცხნის. დიახ, მიდი გაიქეცი შენს მოემზადე. რას აკეთებ ბენუ? დიგნს ვიღებ. ასეთ მდგომარეობაში? დიახ, შენ ორსულად ხარ. ასეთ რამეს რატომ აკეთებ? შენი შეწუხება არ მინდა. ბენუ, საკუთარ თავსაც და ბავშვსაც საფრთხეში აგდებ. არ გინდა რომ შემაწუხო არა? რას აკეთებ საყვარელო? დაბუტულები ვართ. ასე ამიტომ იქცევი. გამებუტე, იმიტომ რომ შენი და ჩემი ძმა ერთმანეთს დაშორდნენ. რადგან ბურაქმა ახალი ურთიერთობა დაიწყო, ერთმანეთის მტრები გავხდით. ხო, ჩაღბენუ? მართალი ხარ. ცოლქმრობა ზუსტად ასეთი უნდა იყოს. ჩვენი ოჯახის არსებობას რაღა მნიშვნელობა აქვს? როგორ უნდა დაგიმტკიცო, რომ ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი შენ და ჩვენი მომავალი შვილი ხართ? ეს როგორ უნდა დაგიმტკიცო? მე ვუთხარი ბურაქს. წადი და სხვა შეიყვარე მეთქი? რისი გაკეთება შემიძლია იმისთვის, რომ ბურაქი მელექს დაუბრუნდეს? Tamam Cengiz. კარგი ჯენგიზ, ერთ საათში ნავსადგურთან მომაკითხე. Sakın gecikme. კარგი არ დააგვიანო. Tamam mı? კარგი? Hadi görüşürüz. დრაივეთ. Kiminle konuş? ვისი ლაპარაკებოდი? Önemli değil. ნიშნულოვანს არ არის. Yine bir şeyler mi? ისევ რაღაცას ხლორცავ? Evet. ხო, Bana bak. მამის მინე ისევ გიჟური გამოხედვა გაქვს. რამე სისულელეც ხომ არ გააკეთებ? Saçma sapan olur mu? სესულელე რატომ უნდა გავაკეთო? Çok პირიქით. heyecanlı. ძალიან კარგი რამეა. İstersen sen. თუ გინდა ჩემთან ერთად წამოდი. Gelemem. მე წამოვალ საქმეები მაქვს. Sen bilirsin. როგორც გინდა. Eda. ედა, გთხოვ, სახიფათო თამაშებში ნუ ჩაერთვები. წაგებული შენ დარჩები. Kız arkadaşım. შემოუტვინო მეგობარო. Onlara girmeden. სახიფათო თამაშებში თუ არ ჩაერთე? ამ საქმეებისგან სიამოვნება როგორ უნდა მიიღო? Siz daha hazırlanmadınız. ჯერ კიდევ არ ხართ მზად. მზად ვარ. ლილიპუტ შენ? მეც. კარგი. Saçı böyle iyi თმა ასე კარგად აქვს ქალბატონო შახრაზად. დიდი მადლობა გულჯან. ძალიან კარგად აქვს. Sen de beğendin. შენც მოგეწონა ძვირფასო. დიახ. Dur bakayım. მოიცადე შენი თმის სამაგრი სად არის? აი? Şunu da takalım. ესეც გაიკეთე და Şimdi de ახლა უკეთესია. Buyurun. მობრძანდით. Buyuralım bakalım. მობრძანდი. Buyurun. შემოდით. Anne. დედა, İyi ki geldin. რა კარგია რომ ჩამოხვედი. Dayanamıyorum artık. Ben ამათი სიმკაცრის მოთმენა აღარ Ne შემიძლია. istiyorlar bunlar senden? რა უნდა შენგან რა ხდება ბოლოს და ბოლოს? ნეტა ვიცოდე. Ne kadar değeri? ამა თვალში არაფერს წარმოვადგენ. Ha, canımdan mı? აღარ შემიძლია. Dur bakalım. მოიცადე? Öyle hemen. ასე ადვილად არ უნდა დაიხიო უკან. neymiş dertleri? გავიგოთ რა უნდათ. საკმარისია ბოლოს და ბოლოს. წამოდი. ნერიმან, კეთილი იყო შენი მოსვლა. კეთილის რახვებით არ მოსულ ვარ. რა ხდება? Hiç rahatını bozma Burhan. შენ საქმეს ნუ მოწდები ძმა უბურხან. მე ჩემს სათქმელს ვიტყვი. რადგან ქაისერიდან აქვს შუაღამეს გვესტუმრე და სახლში შემოგვეჭერი, ესე იგი რაღაც მნიშვნელოვანი უნდა გითხრა. Önemli bir şey konuşacaksın. Oturmamamız შეიძლება yasak. დავჭდე? ეგრე ლაპარაკია, რა თქმა უნდა. Neymiş? რაზე გინდა დალაპარაკება? მიდი დაიწყე. Kızım ვერ გამიგია ჩემი შვილი ამ ოჯახის რძალია თუ ტყვე? ჩემი შვილი ქუჩაში არ მიპოვია. Bak Neriman. მომისმინე ნერიმან, Böyle ჯერ ერთი ასეთი პრეტენზიული ტონით ამ სახლში ვერ ილაპარაკებ. Senden შენზე უფროს ადამიანს საქმეებს ვერ გაურჩევ. Suçlamazsın. İki. ეს ორი. Önce ჯერ bir ზრდილობა ისწავლეთ. nasıl konuşacaksın? ისწავლე როგორ უნდა ილაპარაკო და მერე მოდი. bu eve რაც ამ სახლში ფეხი შემოვდგით. მე და ჩემ შვილს მუდმივად გვამცირებთ. daha ne kadar როდემდე ვიყოთ ჩუმად?
მერიმან ყვირილის გარეშე ილაპარაკე. Benim kızım ჩემი შვილი ამ ოჯახში რძლად წალით შემოვიდა. რა გინდათ? Ulan რა მალე დაგვიწყებია? gelin geldiğini ne შენი çabuk- შვილი ამ ოჯახში რძლად როგორ შემოვიდა? ამ ამბების გამო ჩვენ გრცხვენია და შენ საერთოდ არ გრცხვენია? Nasıl bir insan? რა ადამიანები ხართ? ne ya? ეს რას ნიშნავს? Hem oğlunuzun თქვენი შვილის მსხვერპლი უნდა იყოს და თან უნდა დაიტანჯოს. ეს გინდათ? Allah. ღმერთო მოთმინება მომეცი, გთხოვ ღმერთო. დაწყნართი ბატონო ბურხან, დაწყნართი. Biz senin kızın ჩვენ შენი შვილი ყველაფრის მიუხედავად რძლად მივიღეთ. yaptığın მის აქციელზე თვალი დავხუჭეთ, ama senin მაგრამ kızın- შენი შვილი არ წყნარდება. ne yapıyor? რას აკეთებს? Tövbe Merto Çemo. Anlat. Dindar mı mogiqve? Var bir რა კი ადანაშაულებ, ესე იგი რაღაც იცი. Büyük küçük შენმა შვილმა olmayan senin უფროსი და უმცროსი არ იცის. evin düzenini bozdu. შენმა შვილმა სახლში სიმშვიდე დაარღვია და ზღვარს გადავიდა. Kocasının შენმა შვილმა ქმნის საკრედიტო ბარათით უამრავი ოქრო იყიდა. senin kızın. შენმა შვილმა ღამე გარეთ გაატარა, თან ისე რომ არავის არაფერი უთხრა. Senin kızın. კიდევ ჩამოვთვალო? Sayayım mı? ama კი, მაგრამ შენ გაჩუმდია ხო? ერთი საკრედიტო ბარათიც გენანებად. რა ქნას? რაღაცის უფლება ხომ უნდა გქონდეს? Anlaşıldı. გასაგებია, Sen შენ ლაპარაკი არ გესმის. anlamayacaksın. ტყუილად ვლაპარაკობ. Boşuna konuşuyorum ben. yok bu. არა ძმაო ბურხან. Kaçmak yok. გაგცევით თავს ვერ დაიძვრენ. უნდა ვილაპარაკოთ. ეს საკითხი უნდა გავარკვიოთ. რის მიღწევას ცდილობს დედაშვილი? Ana kız. Açık Pirtapir açık mitxarit. söylesenize. Kızıma მინდა ჩემ შვილს ისე მოექცეთ, როგორც ევლია ოღლუს რძალს შეეფერება. მომისმინე? შენი შვილი ის ერთი რძალი არ არის, როგორიც ევლია ოღლუებს შეეფერება. თუ არ მოგწონს, მოკიდე შენ შვილს ხელით და წადი საკიდან. ბატონო ბურხან, öyle mi? გასაგებია. კარგი, დავიყვან. Alır giderim. მაგრამ ასე უბრალოდ არა. Karşılığı var. Ödemeye თუ მზად ხართ რომ გადაიხადოთ, წავიყვან. რა? თქვენ გზაზე წახვალთ, ჩვენ ჩვენსაზე. საერთოდ არ გწხვენია რა? რატომ უნდა მრწყვენოდეს? kızımın boş. ჩემი შვილის განქორწინება იაფი არ დაჭდება. ტყუილად ნუ დაიმედებთ თავს. Heveslenme. Ay ne olur kesin. გაჩერდით ეს რა ლაპარაკია, ასე ვაჭრობა შეიძლება? İşini როგორც გინდათ. Ay tutar. გაჩუმდი ბოლოს და ბოლოს. Ay iyi. საკმარისია. გული უნდა გამიხედქოთ. Ben მე ზემოთავდი ვარ, ქალბატონო ნადიდი. Sen de შენ კი ამურჩხულებს ხმას ნუ არ გასცემ. babalarla. Aa, რა სამარცხვინოა. დედაშვილმა ეს ოჯახი რა მდგომარეობაში ჩააგდეთ? Tamam. კარგი, თქვენ შეგიძლიათ წახვიდეთ. სათხართ? Işık ayarı için provaya დავიწყოთ ბატონო ონურ. Tabii başlayalım. რა თქმა უნდა დავიწყოთ. Bizi მადლობთ რომ ჩვენ აგვირჩიეთ ბატონო ონურ. არაფრის. თქვენს მადლობას გიხდით ქალბატონო შაჰრაზად. გარდა ამისა, სახლში რომ მიგვიღეთ, ამის გამოც უნდა გადაგიხადოთ მადლობა. როგორ გეკადრებათ? მე ფიქრობ რომ სახლის გარემო უფრო მისაღები იქნებოდა. iyi düşün. კარგად მოგიფიქრებიათ. Melek Hanım'la ქალბატონ მელეკთან ერთად არაჩვეულებრივი კითხვარი მოვამზადეთ. bakışı hazırladık. მელეკი პროფესიონალია. მადლობთ ქალბატონო შაჰრაზად. Eminim çok lezzetli. დარწმუნებული ვარ, კარგი გადაცემა გამოგივა. თქვენ სახლში ძალიან თბილი გარემოა. Ayrıca çok ბატონო zevkli. ონურ, გარდა ამისა, ძალიან გემოვნებიანი ბრძანდებით. მხოლოდ კომპიუტერები უნდა წავიღოთ. ხო, ბევრი ყოფილა. ვერ მოერევი? როგორ არა? ტექნიკას შენ მიხედე, მყარდისკებს მე მივხედებ. შევთანხმდით. ეჩქარე, კარგი. კარგი. ჩუმად იყავი. ლეპტოპები არ დაგავიწყდეს. ბედნიერო და წარმატებულო ქალბატონო შაჰრაზად. ვნახოთ ხვალ დილით როგორი სახე გექნება.
İyi akşam. საღამოშვიდობისა. დღევანდელი ჩემი სტუმრები არიან კარიერაში და პირად ცხოვრებაში საკმაოდ წარმატებული ადამიანები. Gelen değerli Aksal ailesi. დღეს ჩვენ აქსალების ოჯახს ვესტუმრეთ. ონურ აქსალი და შაჰრაზად აქსალი. აგრეთვე მათი უსაყვარლესი შვილები ქანი და ნილუფერი. მოგესალმებით, ბატონო. გამარჯობა. საღამოშვიდობისა. შენ მიესალმე ლილიპუტ. გამარჯობა. Bu gece ამ საღამოს ჩვენი მასპინძლები აქსალების თბილი და მოსიყვარულე ოჯახის წევრები იქნებიან. evet დიახ, ბატონო ონურ. kamuoyu birçok თქვენი ცხოვრების შესახებ დეტალები ყველას აინტერესებს, რადგან საკმაოდ ცნობილი პიროვნება ბრძანდებით. düğününüzün თქვენი ქორწილის გაუქმებამ საზოგადოებაში დიდი შეშფოთება გამოიწვია, მაგრამ როგორც ხედავთ, ეს ამბავი მაინც კარგად დასრულდა. Evet. დიახ, bir takım sıkıntılar. წარსულში გარკვეული პრობლემები ჰქონდა, მაგრამ ყველაფერი წარსულს ჩაბარდა. მე და ჩემი მეუღლე წარსულში ქექვას მომავალზე ფიქრს ვამჯობინებთ. aileniz giderek თქვენი ოჯახი ნელ-ნელა იზრდება. ქალბატონ შაჰრაზადს ქანი პირველი ქორწინებიდან ყავს, თქვენ კი? daha önceki დიახ, ჩემი ყოფილი საცოლისგან შვილი მყავს, ნილუფერი. ლილიპუტი. ne mutlu Lilliput. size Onur Bey. ბედნიერი კაცი ხართ, ბატონო ონურ. Bu mutluluğumuz ჩვენი ბედნიერება მომავალ კვირაში ქორწილით უნდა დავაგვირგვინოთ. Bu ეს ძალიან კარგი ამბავია. iki çocuğunuzla ორ ბავშვთან ერთად ქორწილის გადახდა ძალიან კარგი აზრია. სამთან. efendim ბატონო, ქორწილის სამ შულთან ერთად უნდა გადავიხადოთ. მალე მესამე შული გვეყოლება. bir saniye. ერთი თუთი შეწყვიტეთ. ბუდიში თუ შეიძლება. კარგი? Şehrazat. შაჰრაზად, გააგრძელოთ. საყვარელო. ვიცი რომ ძალიან გაგიკვირდა. Şaşırdım tabii. რა თქმა უნდა, გამიკვირდა. Niye söylemedin? ამაზე პასუხს ვერ მოგთხოვ. როდის გაიგე? დღეს Madem ეჭვი თუ გქონდა, რატომ არ მითხარი? Neden söylemedin? მინდოდა დავწმუნებულიყავი შენი ტყუილად აღელვება არ მინდოდა საყვარელო. Ne kadarlık? რამდენითვის ხარ? არ ვიცი. ექიმთან ჯერ არ მივსულ ვარ. ალბათ 3 კვირის ვიქნები. Duydunuz mu anneni? გაიგონეთ დედა თქვენმა რა თქვა? დაანძმა გვეყოლება. ხამასია? ხო, შვილო, დაანძმა გეყოლება. მოდი, მეც მეყოლება? რა თქმა უნდა. ორივეს გეყოლებათ ჩემო საყვარელებო. გილოცავ დაუშახრაზეთ. ესე იგი ჩემს დიშულთან ერთად გაიზრდება. ასეა. კარგი არა? გოგო გინდა რომ იყოს თუ ბიჭი? ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს. შენ? არ ვიცი, არ ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა. ბატონო ონურ. ilk biz mi ეს ამბავი ჩვენმა მაყურებელმა პირველმა უნდა გაიგოს. Burada öğrendim. მეც ახლა გავიგე ასე რომ başlayalım mı? ხომ არ გავაგრძელოთ? Bu heyecan არ მინდა ეს ამაღელვებელი მომენტი დავკარგოთ. Tamam. კარგი? Siz çekin. ეს მომენტი გადაიღეთ. ama ya ასეთ შესაძლებლობას ხელიდან ხომ არ გაუშვებდით ბატონო ონურ? Haklısın. მართალი ხარ. Tamam. კარგი. გავაგრძელოთ. Hadi devam. დავბრძანდით. buyurun. მოდი. ონურ, ისმენ საყვარელო. ეს ქორწილი ზედმეტად პომპეზური ხომ არ იქნება თან ორსულად ვარ. Tamam aksi. პირიქით საყვარელო. Aslı şimdi güzel. ჩვენი ქორწილი ახლა უფრო ლამაზი გამოვა. მაშინ უფრო პატარა ქორწილი გავაკეთოთ. Nasıl? მეგ როგორ? ჩვენ სახლში, ჩვენ საყვარელ ადამიანებთან ერთად. Yani sen gör. შენ ხომ გასაოცარი ქორწილი გინდოდა? გასაოცარი ქორწილისთვის ხალხმრავლობა საჭირო არ არის. ჩვენი უახლოესი მეგობრები დავპატიჟეთ, ყველაზე ახლობლები მოვიწვიოთ. არ გინდა? Sen nasıl? როგორ შენ გინდა ჩემო ლამაზო? ვერ ვიჯერებ. ჩემი კომპიუტერიც კი წაუღიათ. ეს როგორ უნდა მომხდარიყო? იმედი მაქვს ქალბატონ შაჰრაზადს პროექტის ასლი წაღებული ექნება. ყველაფერი დიდ კომპიუტერში იყო. ალბათ წაიღებდა.
შემთხვევის ადგილზე ვიმყოფებით. დიდი სანაბეჭდებს ვიღებთ. კარგი. კარგი. მე ბურჰან ევლიაყლუ ვარ. მოგზავნით ბატონო. გამარჯობა ბატონო ბურჰან. გამარჯობა ბატონო ბურჰან. გამარჯობა. გამარჯობა. Nadidan ქალბატონმა ნადიდე მითხრა ძალიან წუხარ. geçmiş olsun. გმადლობთ. მადლობთ. ფილმი გახმოვანებულია სამაუწყებლო კომპანია რუსთავის